4-0-ზე აქვს ფახრი ელიევსკი 2-0-ზე. ნახოთ დღეს ასევე გადამწყვეტი ორთაბრძოლა იქნება, ნახოთ ვინი მიიწვლის ნულიანის მაგდრად ერთ წაგებას, აი როგორც ესე ვთქვათ, აი კამერებში ხა ვაკვირდებოდი ტურპალი თავის მეტოქეს თვალს არ აცილებს. ძალიან მოტივირებულია ორივე მებრძოლი აქ ასევე გამარჯვებასთან ერთად მათი ნულიანი დაუმარცხებლობის სერიაც დევს და აი დაიწყო ორთაბრძოლა. ორთაბრძოლა ცენტრში მიმდინარეობს. ეხლა კარგი ჯები იყო ტურპალის შესრულებით. აი კარგი კიკი იყო ეხლა ელიევის შესრულებითაც. რამოდენიმე კარგი კიკი იყო უბრალოდ ბლოკში მოხდა. კარგი ჰედ კიკი იყო ეხლა და ბლოკში მოხდა ეს დარტყმა ელიევს. ისევ კარგი ჰედ კიკი, მაგრამ ისევ ბლოკში მიიღო ეს დარტყმები ელიევმა. რამოდენიმე წამით ზვერავენ მებრძოლები ერთმანეთს, კითხულობენ როგორ მოძრაობენ, მათ გადაადგილებას კითხულობენ ეხლა მებრძოლები. ნახოთ როგორ გაგრძელდა. აი კარგი. მაგრამ ვერ გავიდა დანიშნულების ადგილამდე, ვერ მივიდა ელიევის დარტყმები. ნახოთ. აი კარგი კიკი იყო ეხლა ფეხში იგრძნო აშკარად ელიევმა. ცენტრში მიმდინარეობს ეხლა ორთაბრძოლა. არ ჩქარობენ მებრძოლები ნამდვილად. აი კიკებით ეხლა აპრესინგებს ტურპალგედიევი, აი კარგი ჯები იყო ისევ, აი კარგი ჯები და შემდეგ კიკი, მაგრამ არც ეს არ გავიდა ელიევის შესრულებით. რინგის ცენტრს ორივემ გაცვალეს დარტყმები. რინგის ცენტრში ერთად შემთხვევაში რა კარგი ჯები იყო და რა კარგად დაიცვა ეხლა ტეიქდაუნისგან თავი, მაგრამ როგორ ესე აი კარგად ეჭირა ხელი, მაგრამ კარგად დაიცვა ეხლა ტურპალგედიევმა ტეიქდაუნისგან თავი, ისე ორთოდოქს დგომში დაბრუნდა. საცია დგომი და ტურპალგედიევი ორივე მებრძოლი ამ წუთაც ორთოდოქს დგომში იმყოფება. აპრესინგებს, კარგად აპრესინგებს, ესე რომ ვთქვათ, დიდ დროს ატარებს ტურპალგედიევი რეიჯის ცენტრში, რაც დიდი ალბათობით საჯებზეც აი საჯების ქულების დაწერაზეც აისახება და რა კარგი იყო ეხლა მარჯვენა, ესე რომ ვთქვათ, ჰუკი ძალიან კარგად გაუტარა. აი ეს ძალიან კარგი, ესე რომ ვთქვათ, მოძრაობა აჩვენა, თითქოს ფეხში მიდიოდა ელიევის, შემდეგ კი კიკი აუტანა თავში. რა კარგი ჰუკი ჩაუსვა, აი ხა მარცხენა კარგი ჰუკი ჩაუსვა ელიევმა, ელიევს უკაცრავად, ეხა კარგი კიკი იყო, ისევ კარგი ჰედ კიკი ეხა ტურპალგედიევის შესრულებით. წყნარად მშვიდად მიყავს ტურპალგედიევს ეს ორთაბრძოლა, რა თქმა უნდა ელიევის დარტყმებს უბრუნებს, მაგრამ მის გაბარიტებიდან გამომდინარე რამოდენიმე დარტყმა, ესე რომ ვთქვათ, გაანიავა და აი რასაც ვიძახოდი, ფეხში შევიდა, კი, შეეცდება ყოველ შემთხვევაში ეს იქნება მისი აი გადაიყვანა, მაგრამ ძალიან ცუდ პოზიციაში თვითონვე აღმოჩნდა. ძირითად შემთხვევაში ეს უნდა აკეთოს ელიევმა, რადგან გაბარიტებიდან გამომდინარე ტურპალი მასე გრძელია და ჯებები ძალიან კარგად აკონტროლებდა და აკონტროლებს კიდევაც პირველი რაუნდში ეს ჩანს. აი რასაც ვიძახოდი, ვაკო ძალიან კარგი ჯებებით არ უშვებს ახლოს და არ აძლევს ფეხში საშუალებას ელიევს. ძალიან კარგად მუშაობს ჯებებით, ძალიან ჭკვიანურად, ისევ სპინინგ ბეკ. ის რაც გააკეთა კამბაროვთან, რა ათბეკ კამბაროვს ასე მოუგო, დატრიალდა და აი როგორ აჩვენებდა ეხა ფინტია ეს უბრალოდ. ეს უკვე ფინტი აღარ არის. ეს მოძრაობა უკვე აღარ არის. ძალიან კარგად შეასრულა ეს დარტყმა, ეხა ცაციან დგომში გადავიდა ტურპალგედიევი. ორთოდოქს დგომში იმყოფება, ეხლა ისე ორივე მებრძოლი კარგი ოვერჰენდის მცდელობა ჰქონდა ეხლა ელიევს, მაგრამ ხარში მოხდა ეს დარტყმა ტურპალგედიევს. კარგად აკონტროლებს ძალიან, ესე რომ ეს კარგი კიკი იყო უბრალოდ გაცნა მეტოქეს და დანიშნულების ადგილამდე. ტურპალი კარგად აკონტროლებს მეტოქეს, ოდესაც ესე რომ ვთქვათ, შეტევის დაწყებას ცდილობს ელიევი ჯებით ძალიან კარგად აჩერებს მას და არ აძლევს ესე რომ ვთქვათ აქ ჭიდაობის დაწყების აი როგორც კი ძალიან შესვლა უნდა და ბახრის ტეიქდაუნ დიფენსი აჩვენა ეხა
ტურპალმა ისევ ცაცია ო, რა თომში კარგი დაბრუნდა დარტყმა. კი ჯებები ძალიან როგორი მუხლი იყო ეხა ძალიან კარგად გავიდა იგზნო კიდევაც აი სისხლი წამოვიდა ეხა ელიოს ხვირიდან ო ისეც კარგი დარტყმა იყო შეიძლება მეორე რაუნდი პირველ ისიც უნდა ვთქვა გიორგი რომ პირველ რაუნდში კამბაროვმაც გაუძლო ტურპალ გედიევს. კი ბატონო მეორე ნუ რაუნდში ელიოვი აი სიმართლე რო გითხრათ ხა თლად ცუდათაც არ გამოიყურება ელიოვი ნუ ტეიქდაუნის მცდელობები სამი ტეიქდაუნის მცდელობა ქონდა სადაც ერთიდან უახერხა გადაყვანა ტურპალ გედიევის ნუ მაგრამ Piano Quarelli Hotel, cozy, wine, and elegant space for your stay. Hotel with a heart. You are always welcome here. Ponson Winery Bediani. Winery Bediani. Balanced tradition and experience with contemporary innovations. ეხა ორივე მებრძოლი კუთხეებისგან მიიღებენ რჩევას დიდი ალბათობით ეხა ელიევის კუთხე მას მოუწოდებს რომ შეამციროს რაც მთავარია დისტანცია და გადავიდეს ჭიდაობაზე ან უბრალოდ შეამციროს დისტანცია და დარტყმების შესრულებაზე გადავიდეს ტურპალ გედიევმა კი როგორც მე პირადად ვფიქრობ რომ უნდა გააგრძელოს ძალიან კარგად მუშაობს მისი ტაქტიკა ელიევის წინააღმდეგ კარგად უკავია ესე ვთქვათ სივრცე რეიჯის ცენტრში და კარგად აკონტროლებს როგორც ესე ვთქვათ ჯებებით ასევე დისტანციასაც ძალიან კარგად გრძნობს რადგან ნუ სამი ტეიქდაუნიდან ორი დაიცვა ტურპალმა ნახოთ მეორე რაუნდში აი აგრესიულად გადავიდა ეხა ტურპალ გედიევი ისევ ჯებებით ცდილობს ო კარგი აპერკოტი მაგრამ აცდა ესეც ჯებებით ცდილობს ეხა რომ დააპრესინგოს ელიევი და თუ აგრესიულ აი კარგად ყავდა აი ეს დარტყმა ამ დარტყმა შეიძლებოდა ძალიან ცუდი ზიანი მოეტანა ტურპალისთვის კიკი დაუბრუნა ელიევმა მუდმივ პრესინგშია კი მუდმივ პრესინგშია და ყურადღებით უნდა იყოს ეხა ძალიან კარგი ბოდი კიკი იყო ელიევის შესრულებით აბა ნახოთ ტურპალი რა შემოთავაზებს წნეხში ამყოფებს ეხა ტურპალი რინგის კიდესთან ყავს ეს მეორე რაუნდი რაც დაიწყო რინგის აი კარგი ოვერჰენდის მცდელობა ქონდა უბრალოდ არ გავიდა ხილად უნდა იყოს თავის ხრივ ტურპალიც იმიტომ რომ ფაქტია ძალიან კარგად გამოიყურება ჯერჯერობით და ჯობნის ისე რომ ვთქვათ სტრაიკინგში აშკარად ჯობნის ტურპალი ო აი კარგი მარჯვენას დაიჭირა კარგად ბოდი კიკი შესთავაზა ეხა ტურპალმა აი უკვე ხელები ჩამოყრილია უკვე ძალიან კომფორტულად გრძნობს თავს თავისი აზრით მაგრამ ამან რაც სავალალო შედეგი არ მოიტანოს რაც მთავარია იმიტომ რომ ძალიან მძიმედ იქნევს ოვერჰენდებს ეც რა არის რამდენიმე წრო მოძრაობა იყო ისე როცა დისტანცია ძალიან მოკლე დაუტოვო მესმის შედარებით აი რასაც ვამბობ კარგ ოვერჰენდებს იყენებს და თუ ესე ხელები იქნება ჩამოშვებული ტურპალ გედიევს და უბრალოდ რამოდენიმე ძალიან მოკლე მონაკვეთში მოახერხებს ელიევი დისტანციის შემცირებას აი რაც თქვი ზუსტად რაც თქვი მოკლე მონაკვეთში ეხა გაერთო ტურპალ გედიევი და მოახერხა დისტანციის შემცირება და მაგრამ აი აქ უკვე ცენტრში გაგრძელდება არა არ მგონია იმიტომ რომ არა უბრალოდ აი მაგრამ არა კარგად დაიცვა ეხა თავი ბრავო აი ზუსტად ამას ვამბობდი არ უნდა შეამცირებინოს ტურპალ გედიევმა დისტანცია ელიევს, თორემ აი კი ვნახეთ აგერ ეხა როგორი გდება გაუკეთა. რაო ფახრი ელიევს და ნუ აკონტროლებს ეხა ზევიდან გარჩი იმყოფება. ტურპალ გედიევს გარჩი იმყოფება, დარტყმასაც ძალიან რთულია მაინც აი გაბარიტებიდან გამომდინარე ესეთი კონტროლი, ხო? კი, ნუ ჯერჯერობით გაბარიტებიდან გამომდინარე არ უჭირს მას ეს კონტროლი დარტყმებსაც ასრულებს. ეხა ნუ ხედავთ რომ ელიევს სისხლი ზდის, მაგრამ ეს აი მუხლის შედეგია პირველ რაუნდში რომ გაარტყა ტურპალ გედიევმა, ნუ ეხა უნდა ტურპალი გადატრიალებას გამოიყენებს ალბათ, რადგან ეხა დაახლოებით სადღაც 1 წუთია აკონტროლებს ელიევი პარტერში ტურპალ გედიევს. Action! და საკმაოდ კარგადაც მინდა გითხრა ვაკომ მაქსიმალურად ცდილობს კი ასვლას ზემოთ რომ კარგად აკონტროლოს. ეს უნდა გამოიყენოს, რადგან როგორც თვითონ აი, მაგრამ არა, ბრავო ტურპალი, მაინც ტურპალი მიეცა თუ არა შესაძლებლობა. მაშინვე და რა კარგი ჯები და კროსი იყო ეხა.
ძალიან კარგი 크როსი გაუტარა, ეხლა მაგინა 크როსი გაუტარა, ეხლა ტურპალგედიევმა, ეხლა ძალიან კარგი დარტყმებს, რა კარგი ტეიქდაუნ დიფენსი, ისე კარგად იცილებს ტურპალი ამ ოვერჰენდებს. შეუძლია ისევ აპრესინგებს, აი რაც თქვი, ხელების დაბლა ჩამოწევით, რამე დარტყმა არ გაატარო, რაც თავარია ტურპალგედიევმა, თორემ როგორც ხედავთ, ფიზიკურად ძალიან კარგად გამოიყურება ელიევი და დარწმუნებული ვარ, რომ კარგი დარტყმის სიძლიერეც აქვს. მაგრამ უნდა იმუშაოს ეხლა ტურპალმა, რადგან ძირითად შემთხვევაში მას აპრესინგებს და უბრალოდ აი დარტყმები და რაც შეიძლება მეტი დარტყმებით უნდა გადავიდეს შედეგად. თავის ხრი გიორგი უნდა თქვა, რომ თავს იცავს და მოძრაობს მაინც, მიუხედავად ყველაფერისა, რაღაც ერთ ადგილას არ დგას, იმიტომ რომ ტურპალს თუ გაუჩერდი, მე სავალალო შედეგი შეიძლება მოიტანოს ამან მებრძოლისთვის. აი კარგად მოძრაობს ეხლა რინგის გარშემო ელიევის, დაყვება ეხლა ტურპალგედიევი, მაგრამ ისეთი ესე რომ აი რა კარგი ჯები და ანუ უფრო უკაცრავად ძალიან კარგი ქროსი და შემდეგ მარცხენა ჰუკი დაახვედრა ტურპალგედიევმა. აი ფრონტ კიკი ისე მუცელში არ უნდა მიცეს ეხლა ესე ბრავო ფახრი ელიევს მე მაინც ველოდი რომ შეიძლება ტურპალს უფრო ადრე მოიგო ეს ბრძოლა, მაგრამ ფახრი ელიევმა საკმაოდ მებრძოლის სული გამოავლინა და ძალიან მაგრად გამოიჩინა თავი. ფაქტია ესეც უნდა აღინიშნოს. კი, ესე ვთქვათ, ორივე დაღლაც არ ეთყობათ არც ერთ მებრძოლს, რადგან ორივე მოძრავი მებრძოლები არიან და გადაადგილდებიან, სამ დარჩენდებიან. Comfortable, cozy, relaxing space for a stay. აი ეს გდება ძალიან მომწონა. ელიევის შესრულებით ძალიან მაგარი გდება იყო. აი ამ მუხზე როგორც თქვი, აი ამის შემდეგ გამოჩნდა სისხლი ელიევის სახით. ნახოთ ხა ისევ მიიღებენ კუთხეებისგან დარწმუნებული ვარ რჩევად არიგებებს ელიევს ისევ ჭირდება რომ რაც შეიძლება მეტი დისტანციის შემცირება ჭირდება, რადგან ტურპალი ძალიან კარგად იყენებს თავის ჯებებს, თან ძალიან კარგად ცვლის დგომს ხანსაციაში, ხან ორთოდოქს დგომში ბრუნდება, რაც ესე რომ ვთქვათ ელიევს ძალიან დიდ პრობლემას უქმნის ტეიქდაუნის შესრულებასთან დაკავშირებით. ნახოთ ეხლა მესამე რაუნდში ბევრი აღარ აქვს გასარისკი ტურპალგედიევს, თავარია რომ ეს ბრძოლა ჭკვიანურად ბოლომდე მივიდეს. Round 3. ნახოთ. წავიდა მესამე რაუნდში. ფახრი უნდა იაქტიუროს, იმიტომ რომ მიუხედავად და იმ ტეიქდაუნისა, რაზეც ვისაუბრეთ, მაინც ტურპალს უპირატესობა მეორე რაუნდში. სადღაც წუთნახევრიანი ესე რომ ვთქვათ კონტროლი ჰქონდა მეორე რაუნდში, მაგრამ ტურპალმა აშკარად უფრო მეტი და დამაზიანებელი დარტყმები შეუსრულა ელიევს. აი ეხლა ქიქებით კარგად მუშაობს გედიევი. ქიქები, მაგრამ რამდენი head kick-ი გაუშვა ტურპალგედიევმა, იმდენი ესე რომ ვთქვათ ბლოკში მიიღო ფახრიმ, აი ფეხში ჩასვლა სადა, მაგრამ როგორი დარტყმა გაიცვალა, ფახრიმაც მოარტყა ტურპალს. კარგი takedown defense ახლა ძალიან არ ყოფილა რა თქმა უნდა. ტექნიკურ ტაიმაუტს აიღებს მსაჯი. დარწმუნება რომ მებრძოლი სულად გამოჯანმრთელდა. აი ეხმარება კიდევაც სულად გამოჯანმრთელებაში მსაჯი, რაც ძალიან კარგი ჟესტია მსაჯისგან. გილას მოხდა რომ სენსიტიურად გილას გაუფრთხილდეს ფახრი ელიევს გაუფრთხილება. გაგზელდა ისევ ორთა ბრძოლა ეს გედიევს ვერ შეაჩერებდა ეს აი კარგი head kick-ები, მაგრამ აი როგორც თქვი head kick-ები თითქმის სულ ბლოკში იღებს ელიევი. ვერ მოახერხა. აი ეს ძალიან ლამაზი
ძალიან ლამაზი ფინალი. აი ტურპალს იწევს თან ფახრი და შეიძლება ტურპალს უნდა ნოკაუტი, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ რომ ნამდვილად ძალიან კარგი გამძლეობა, კარგი ყბა აქვს ესე რომ ვთქვათ ელიევს, რადგან რამოდენიმე ძალიან მაგრად იცავს თავს, ამის თქმა მინდოდა და რატომაც მგონია რომ შეიძლება ეს ბრძოლა ნოკაუტით არ დასრულდეს და ბოლომდე ვიხილოთ ჯგუფი. ჩვენ ნახეთ ფინიშები, ცოტნე სულთანიშვილის და ჯანსუ გოგიასი. ჯანსუ გოგია საკმაოდ ისეთი კარგი სტარტი ჰქონდა და რატომაც არა, აი ისევ ტეიქდაუნი რაუნდში ერთხელ უნდა სადოს. ერთხელ კი არა, ორჯერაც, იმიტომ რომ სხვანაირად არ გამოვა რეალურად ფახრი ელიევის გამარჯვება წარმოუდგენელი ჩანს. მაგრამ როგორც ეს რა კარგი ჯები და კროსი გაუტარა ეხა ტუპალგედიევმა, მაგრამ მე ვაკო არ მინდა არ დაგეთანხმები ფახრი ელიევის გამარჯვება შორს რომ არის, რადგან ჩვენ ვხედავდით რაც მოხდა თუნდაც ცოტნე სულთანიშვილის ორთა ბრძოლაში ბოლო წამამდე ჩვენს რეიჯზე არაფერი არ მთავრდება. ესეც ნამდვილად მე უბრალოდ იმის თქმა მინდა რომ ნოკაუტი ნაკლებად მაინც გონია რომ ბოლომდე მივა ჭხუბი. უბრალოდ ყველა გედიევის აი 19 ნოკაუტის შემდეგ რა კარგი პრინოვი მუხლი იყო. დაიცი რა არის, აი UFC 19-ზე მოგების შემდეგ ყველა ელოდა ალბათ მაინც ტოპალ გედიევისგან ზუსტად იგივეს, მაგრამ ჯერ დრო არის და ჯერ დრო აქვს ფახრი ელიევსაც. ესეც უნდა აღინიშნოს. აი ძალიან კარგი იყო, ეხა მამუცელში კარგი მარცხენა ხელი ძალიან კარგად. ის სპინინგ კიკები. ძალიან კარგად მუშაობს ტუპალ გედიევი, როგორც პირველი ვენზე, ისე ამი ვენზე ძალიან კარგად მუშაობს ფეხებით, ძირითადად სპინინგ კიკებს იყენებს. ნახოთ წუთი და 40 წამი. აი, კარგად იცავს თავს ტეიქდაუნისგან. ფაქტია. აი სპინინგ ბექფისტის, აი ისევ ბექფისტის მცდელობა, და გაარტყა ეს უკვე მესამე მცდელობით ეხა სპინინგ კიკი. აჩქარდა გედიევი, იგრძნო თან რომ შეიძლება ამ ბრძოლის ნოკაუტით დამთავრება, თორემ გარისკვაზე როგორც თქვით, ესე მარტივად არ გარისკავდა ტურპალი. დავნახოთ. წუთი, საკმაოდ დაზიანდა. აი კიდევ შევიდა და ანუ ფეხი მაინც აიღო, მაგრამ დაიცვა ისევ კარგად დაიცვა. დაღლილია ფახრი ელიევიც, ესეც უნდა აღინიშნოს. აბა 30 წამი დარჩება. ელიევი ძალა გამოცლილი, მაგრამ ბოლო შეტევა აპირებს ბოლო გაბრძოლებას ფახრი ელიევი, თუმცა ტურპალ გედიევი მეხუთე გამარჯვებას უახლოვდება და აქედან ორი გამარჯვება მას ექნება IFC-ის რეიჯში მოპოვებული. ერთი საკმაოდ ტექნიკურ, ერთი საკმაოდ მაგარი ნოკაუტით და მეორე, მოდი მაინც დავველოთ ამას, რა თქმა უნდა. მეორე რა თქმა უნდა აი ძალიან კარგი ჯები და ეცი. ძალიან მაგარ და სისხლიან ბრძოლაში რეალურად ასე უნდა ვთქვათ. და არ მინდა რომ რამე დაუკარგო ელიევს, ძალიან ბევრი აიტანა, ძალიან მაგარი გამძლეობა აქვს ამ ბიჭს. ბრავო, ნამდვილად ბრავო, ძალიან სისხლიან და დაძაბული ორთა ბრძოლა ვიხილეთ. ფახრი ელიევი, როგორც უკვე აღნიშნეთ, ბოლომდე იბრძოლა მან 3 რაუნდი და დასაფაქსებელია. ზოგადად იცი რა არის? სერგეი კუზნეცოვიც იყო აქ ჩამოსული, რომელმაც ხამად გუნაევთან იჭხუბა და გიორგი აფციაურმა მითხრა ასეთ პატარა გულის, ასე პატარა ტანის ხალხს დიდი გული აქვს და დარწმუნებული ვარ რომ ფახრი ელიევი ბოლომდე იბრძოლებს და ეწევა გამარჯვების მოპოვებასო და ფაქტია რომ ელიევმა არაფერი არ დააკლო, რა შესაძლებლობაც ჰქონდა მაქსიმუმი გააკეთა. თუმცა საბოლოო ჯამში ფახრი მაინც დამარცხდა და გამარჯვება დარჩა ტურპალ გედიევს. რა თქმა უნდა, საჯების გადაწყვეტილებას ველოდებით, თუმცა აქ ყველაფერი ნათელია 3 რაუნდის განმავლობაში. თუ მეორე რაუნდს არ ჩავთვლით, უდიდეს უპირატესობას ფლობდა
ესეც უნდა აღვნიშნოთ. ესეც უნდა აღვნიშნოთ ტურპალ გედიევი. ამასობაში ჩვენი ივენთის ნახევარი მილია. ესეც უნდა ვთქვათ. ჩატარდა უკვე ნახევარი არ მილეულა უბრალოდ. ნახევარი მილეულა მაშინ როცა ოქტაგონზე გამოვლენ ვეფხო ჭინჭარაული და ისლომ კარიმოვი. და შემდგომ გველოდება კიდევ 6 ბრძოლა. Ladies and gentlemen, after the end of action, your winner by unanimous decision and still undefeated Turpal Sirius Gediev, Georgia. გულოცავ ნამდვილად ტურპალ გედიევს ძალიან ესე ვთქვათ სანახაობრივი ორთაბრძოლა იყო. გულოცავთ გამარჯვებულს ფაქტი ელიევსკიმ არ მინდა რომ რამე დაუკარგოთ ძალიან კარგი მებრძოლია ძალიან ესე ვთქვათ გამძლეობა ძალიან მაგარი რაც და მებრძოლის სული რაც თავარია და გამოამჟღავნა ნამდვილად ამ ორთაბრძოლაში